გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო, კაი ხალხო და პატრიოტო ადამიანებო. რა მინდოდა მეთქვა? მინდოდა ჩამეწერა უბრალოდ მინდა ახლა ვიდეო ჩავწერო ცეცხლის ზანთებასთან დაკავშირებით. ანუ დღისით თუ ცეცხლს ანთებთ, უნდა დაანთოთ მშრალი შეშისგან, იმიტომ ნაკლები ბოლი აქვს. მალე იწვის და ნაკლები ბოლი აქვს, მაგრამ აი ღამე უკვე დიდი ხანი რო გაზოს ცეცხლმა, უბრალოდ ნოტიო და სველი ტოტებისგან შეიძლება ცეცხლის დანთება. ცეცხლის დანთება 1000-ნაირია, ეხლა გავაკეთებ, განახვევთ როგორ კეთება ეგრეთ წოდებული მზვერავის ცეცხლი, ანუ გინ პარტიზანის ტყეში როგორ ანთებ ცეცხლს. აი ესე, შეიძლება ნიჩაბი გქონდეთ, შეიძლება გქონდეთ დიდი დანა. მაგას არ აქვს მნიშვნელობა, უყურეთ რანაირია ტყეში მიწა, სველი. აი ამას ეშომპალას მიაგროვებთ სადმე ერთ ადგილას. ესენი არ გადაყაროთ აქეთ იქით. იმიტომ რომ ეს გამოგადგებათ. აი ესე. მოკლედ აი ამას მოვაცით. დაიწყებთ 49-ს. სადღაც დაახლოებით 40 სანტიმეტრის დიამეტრის ან 30 სანტიმეტრის დიამეტრის. ეხლა დავიწყებ 49-ს. მიწა არ გადაყაროთ. ცალკე დააგროვეთ, აი ეს ხო ცალკე დავაგროვეთ, მიწას სადაც დაყრით, დააგროვეთ ცალკე. ეხლა ამას შე ცოტა ხანი მოვდები 49-ს და მერე მივამონტაჟე. მოკლედ 44 დავიღალე რა, არ მეგონა ესეთი რთული როგორ რა, ანუ ეხლა რას დავაკვირდი, აი ესეთი რამის ქვეშ ამის გაკეთებას თუ დაიწყებთ, ფესვებია რა, წვალება მოგიწევთ. მაგრამ საქართველოში სუწყიამ დალოცვის და სუფესვები ასე რომ ამოხეთ. ორმო უნდა იყოს აი ამ სიმაღლენ. ეს ნიჩაბი სადაც 50 სანტიმეტრია ზუსტად. 40 სანტიმეტრი რომ ამოთხაროთ ყოფნის. აი 40 ნახეთ ეხლა რანაირია ჩვეულებრივი, ხო? 40-ს რომ ამოიგეთ, მერე უნდა დაიწყოთ გვერდების გამოცემა. ძალიან არა, მაგრამ 40 უნდა იყოს ქვევრის ფორმა, რომ ყელი უნდა კონდეს და მერე უნდა კონდეს მუცელი. აი ახლა ამ მუცელსაც გავუკეთებ და მერე განახვევთ როგორი გამოვა. მოგეთ ეხლა რო თქვი რომ 40 ქვემოთ მუცელი უნდა ყოს, აი ჩაახედე შეგინ და ნუ ეცდებით რომ რაღაცა ძალიან შეხვიდეთ. აი ესე პირი რაც არის, აი ესე სუნთრიანთ ეყოფა რომ 40 გაკეთეს. ეს მიწა გვერდზე ცოტა შორიდან გადაიგე. ანუ აი მას დააგვირთ, არ დაგავჭეთ და თხრის დროს არ შეგეშალოთ. აი ეს რაც ეყარა, აქეთ გაყარეთ, მიწა აქეთ დაყარეთ. კლესას რატო შევარჩი, იქიდან ფერდობი როა. ბუნებრივად იქიდან არაფერი არ გამოჩნდება. ქვემოთ, აქედან ცეცხლომოა, ეს დაიცავს თუ არა და ღამეა. აქ ბოლო-ბოლო ამ პარალონს დადებთ, ან პონჩოს გააფენთ, ან რამე ბრეზენტი გექნება, სკელი ნაჭერო, იქიდან მხარე დაიფაროს. აქედან ცოტა ცეცხლი გამოჩნდება, მაგრამ აი ესეთი ადგილი ნახეთ, ოღონდ დაქანებაზე არ დაიწყოთ ამის გაკეთება, გაგიჭირდება. აი დაქანება ეხლა ხო ხედავთ როგორი სწორი ადგილია, რაღაც პატარა ადგილი. ანუ ეს 40 რო გაითხრება, უკვე გაითხარა. იქნება 40 სანტიმეტრი გვერდზე, აი აქეთ ამხარეს. იწყებთ მეორე 40-ს გათხრას, ოღონდ აი იმის დიამეტრი იქნება 20-30 სანტიმეტრი არცა, აი აქ. იწყებთ ორი პატარა დიამეტრის 40-ს გაკეთებას გვერდზე. და 40 ზემოთ და ქვემოთ აღარ კეთდება უკვე. მეორე 40 კეთდება უკვე დახრილი კუთხით. იდეა რა არის, იმ 40-დან უნდა გამოვიდეს აი ესეთი ხვრელი და უნდა ჩავიდეს დაბლამდე. ანუ სასულე ცეცხლი დაინთება რო არ ჩაქრეს. ეხლა მე აი ამ ადგილზე მოვასუფთავებ. კიდე. და ის მეორე 40 არ უნდა იყოს გაკეთებული სადღაც აი აქ. აი აქ დაიწყეთ მაგის გაკეთება. იქნება სადღაც ესე 50 სანტიმეტრში, 40 სანტიმეტრში და
აი ეს გაზომეთ. აი აქ დაიწყეთ მეორე ორმოს გაკეთება. ეხლა მაგის გაკეთებას დავიწყებ უკვე. აქაც მოასუფთავეთ. აქაც ზუსტად იგივე სიტუაცია, რომ ეს ნეშომპალა რაც არის და ჩამოცვენი ფოთლები დაგჭირდებათ, ეს ზემოთ მიყრით და ქვემოთ მიწას. ეხლა დავიწყებ ამისი ამოთხრას. მეორე იმის გაკეთებას, ორმოსი. და ამასაც განახვევთ, ანუ გვერდიდან დავიწყებ უკვე ჩათხრას. ორმოები გავთხარე. ანუ ერთი გავთხარე, ერთი ესეთი, ამითი, იქით რომ დავიწყეთ ხრა. განიერი ორმო გამოდიოდა, სადაც აიქამდე ჩავედი და მერე უკვე დანით ან თუ რა ვიცი, ხა ძალაყინი ტყეში არ გექნება, დანით გავაკეთე სორო, ანუ სასული. აი ამაში რომ გამოვიდეს ორმოში. ანუ მიწა აქეთ მოვყარე, ესე. ეხლა რა მინდა თქვა? ცეცხლის დამცების დროს ტყეში, აი მაგალითად, იქ ხო გდია შეშა. ეგ შეშა არ იხმართ, იმიტომ იქნება სველი. აი ესე დაიარეთ, აი მაგალითად ეს არის მოტეხილი ზეზეულად განხმარი ტოტები. რო გადაწევ, თუ ადვილად ატყდება, ესე იგი ხმელია. ეხლა თუ იტყვითო ტყეში სადავნახოთ ესეთი რამე. შეიძლება ვერ ანახოთ, მაგრამ მოძრაობის დროს სადაც შეხვდებათ. ამას აგროვებთ. ამას. თორე შეიძლება ის ადგილზე მიხვიდეთ, რომ არ დახვდეთ. თავიდან ყველაზე წვრილ ტოტებს აგროვებთ, აი ესეთებს. აი ეს არის გამხმარი. პატარა ტოტებს მოაგროვებთ ამას და დაიწყებთ ამაში ჩალაგებას. შიგნით აღარ ჩაქრება, იმიტომ რომ აი ეს უკვე ნაკლებად ხმელია. აი წვრილი რაღაცა ძალიან ბევრია ტყეში ესეთი რაღაცები. ძალიან ადვილად ატყდება და ეგრევე ადვილად ცეცხლიც მოეკიდება. ქვემოთ არ ჩაქრება. აი დაბლიდან ავიღე ახლა. მოხედე. დაბლიდან აღებული ტოტი აი წვრილები ყრია. ხელსო კიდევ ეგრევე იზრდება, რომ ნესტიანი, ამიტომ არა იყო. არც მოეკიდება ადვილად და მერე იმას იზავს, რა ქვია, ბოლიც ექნება რა. ამიტომ აი ესეთი წვრილი ძეს, სულ წვრილი ჩეშები, ფიჩხები მოაგროვეთ. რა ასანთმა ადვილად მოუკიდოს ცეცხლი. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ესეთი რამე ტყეში არის ბევრი და თან ატარეთ თუ აპირებთ სადმე შეიძლება იქ არ დახვდეთ. მე როგორ უნდა ატაროთ იქ, მაგასაც განახებთ. ანუ ზურგჩანთაში არ უნდა შეინახოთ და არაფერი. ეხლა მე ამას გავავსებ. გამორთე და მე დავამთებ. მოკლედ ცეცხლი აი ესე დაინთო. ელა პატარა ბოლი კია, მაგრამ ეს არ არის ისეთი ბოლი, რომ თქვა ჩორიდან გამოჩდეს რა. და რა მინდოდა მე თქვა კიდე. მშრალი ხეები უნდა დაყაროთ, ხო რას თავარია და კიდე. აი იქიდან ხო დიდი ნახრეტი ჩანს უფრო სასულე. აქ რო გამოდის. აი ახლა ამისი პლუსები და მინუსები რა არის? პლუსისა რო არა ჩანს. და ნაცეცხლს არ დავტოვებ რომ მორჩები. მინუსი ის არის რომ ამასთან ნაკლებად გათბებით და გასაშრობათად რთულია რაღაც. პლუსი კიდე ისაა რომ აი ამაზე შეიძლება უკვე აი ესე გადავდებ ორ ცალს, წყალს ავადუღებ ახლა და კიდე თუ ამისი ცეცხლის თქვა ძალიან დიდი ცეცხლი ესეთი, ანუ უსიამოვნო, ეხლა ბევრი ჩავყარე. უნდა დაელოდოთ და ცოტა ჩაიწოს. იქიდან შეგიძლიათ რამე დააფაროთ, პონჩო, რაღაც არ ვიცი, შეიძლება ზურგჩანთა, ანუ ჰაერის მოწოდებას რაც უფრო შეუწყვიტავთ, აქაც ცეცხლი დაბლა ჩაიწევს. ეხლა ცოტა მეტი მომივიდა ამების ჩაყრა, ხეების. მაგრამ მინდა რომ ნაკვერცხალი დაიდოს და ქვემოთ რახან მუცელი გაკეთებული აქვს და იქ ცეცხლი იქნება. სიმხურვალი წამოვა და პირდაპირ ზემოთ დაარტყოს. რაც მე მინდა, ანუ ეს უფრო საჭმლის გასაკეთებლად არის. კარგი, აი ესეთი რაღაცა. ესე. აი ეს მაქვს. რასაც გადადებთ
არ იყოს სველი კარდალას ცეცხლზე თუ შემოდებთ სახურავი აუცილებლად დაახურეთ რომ მალე ადუხდეს და ამ ხეს შეუკეთებთ აი აქ მოდის ძალიან დიდი სიმხურვალი ცოტა კი ვიწოლე დაახლოებით 1-40 წუთი დამჭირდა მის გაკეთებას, მაგრამ ნამდვილად ღირს. აი ნამდვილად დამეთახვებით ჩორიდან რომ გახვიდეთ, შემოხედოთ. არაფერი არა ჩანს, ბოლი თითქმის არ არის. აი ახლო მოდი ახლო და შიგნახე რამხელა ცეცხლიანთია სინამდვილეში. ანუ შიგ აი კარგი გემრიელი კოცონიანთია, რაზეც საჭმელსაც მოიმზადებთ. ნუ ესე შეგიძლიათ გათბეთ, რო არ გამოჩნდეთ, მაგრამ ესე რომ ცეცხლს შემოუსხდეთ და რამე მაგ საქმეში არ გამოდგება. აი მას ქვია ზვერავის ღუმელი თუ რავი რა ქვია კოცონი ანუ რა ცეცხლი ტყეში არის იდეალურად დამალული დაფარული კი მენანება მაგრამ ეხლა ამას მე ისეთ მდგომარეობაში მოვიყვან როგორიც იყო წყლის ადუღებას აღარ დაველოდები ხوات მოხდა ეგეთი ამბავი რომ სასწრაფო ევაკუაცია ხახთა საჭირო მიწა როგორც გითხარით არ უნდა გადაყაროთ ამ ჩემ მორჩენილ ხეებსაც ისე გადავფანტავ ტყეში რომ ვერაფერი ვერ გაიგოს ავიღებ ჩემ ინსტრუმენტებს ვისადილე უკვე ჩემი საქმე გავაკეთე წავალ და ჩემი კვალი აღარ დარჩება აი აქ ამ წუთში მენთო ცეცხლი არ გავძანდებოდეთ არხი გამოიწერეთ და სხვა რამეებსაც გადავიღებ მე აი ესეთ როგორ მიმარმომავლო თქვენი ის კარგად ვძანდებოდეთ როგორც ვთქვი ანუ სადაც ცეცხლის დანთება იქნება იქ შეიძლება ვერ ანახო მშრალი შეშა ნუ ახლა ეს პეიზაჟი ავირჩიე ძალიან ლამაზია ხეების სხვა ადგილას მოვძებნი აგე ტყი არის გვერდზე ხო და თქვი რომ შეიძლება სადაც ცეცხლის დანთებას აპირებთ არ იყოს შეშა ამიტომ აგროვებთ ტყეში შეშას მოძრაობის დროს და როგორ და გადაიტანოთ შეშა მაგას განახვევთ აი წარმოიდგენთ ახლა შეშა იარაღი გაქვთ ასე შემდეგ და აი ესეთ მდგომარეობაში რომ არ ათრიოთ აი ესე ძალიან მოუხერხებელია და მით უმეტეს ზურჩანთაში რო შეინახოთ ამისთვის გამოგადგებათ თოკი და განახევთ ახლა შეშა თან როგორ უნდა ატაროთ ცოტა დიდები კი მომივიდა მაგრამ არა უშავს იღებთ აი ესე ჯოქს მსხვილი არ უნდა იყოს და ხელში ადვილი დასაჭერი უნდა იყოს აი ესე გაყვანძავთ ესე და აი ესე ამოუტანებთ ანუ რის გადატანასაც აპირებთ ქვემოდან მოაყოლეთ მაგას აი ესე ამას მოაბავთ აი აქ გაყვანძავთ
შემდეგ ამას ესე გადმოვატარებთ. გამოვიდა ესეთი რაღაცა. ანუ ტვირთი ზედა გაქვთ, იარაღი ზედა გაქვთ და შეშა იგავთ თან. ნუ თუ ხელი დაგეღალათ, შეგიძლიათ მეორე ხელში გადაიტანოთ. არის ძალიან ადვილი. ესე ფიჩხით შეგიძლიათ გადაიტანოთ და აი ამ ხელა ხეებით. ანუ რასაც ნახავთ, შრალს ტოტებს ვიძახი რა. თუ იქვია, ახლა ეს არ დაგჭირდებოდა, თუ დაგჭირდათ აი ეს გაკეთება. აკეთებთ აი ესე ძალიან ადვილია და შეგიძლიათ იაროთ ძალიან დიდი ხანი. ანუ ცეცხლის დამთება განახეთ როგორ ხდება და შეშის გადატანა როგორ ხდება. ხდება აი ესე. ეს არის ყველაზე ადვილი. ეს შეგიძლიათ მხარზე გაიდოთ აი ესე. და უკვე ხელების თავისუფალი გაქვთ. შეგიძლიათ უკან ჩამოიკიდოთ, ეგო თქვენზეა დამოუკიდებელი, ეს შეშა. უკვე თქვენთვის აღარ იქნება აი ესე დაჭერილი და ასე შემდეგ. კარგად ვზამდებოდით პატივცემულებო, ალბათ ნახეთ როგორ კეთდება შეშის გადასატანი. აჰა. აი ეს. მაგრად იყავით.